დღითი დღეიმატებს კორონავირუსით ინფიცირების მაჩვენებელი. Აჭარაში 121 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯანმრთელდა 78 პაციენტი. Კლინიკა დატოვა 21 ადამიანმა, კრიტიკულად მძიმეა 8 ინფიცირებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა. Აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, COVID კლინიკაში მკურნალობა 379 პაციენტი გადის. Შეგახსენებთ, ქობულეთსა და ბათუმში ვაქცინაციის პროცესი მიმდინარეობს. Ამ დროისთვის რეგიონის მასშტაბით ფაიზერით 2244, ასტრაზენეკათი კი 1342 პირია აცრილი. Აჭარაში ონლაინ სწავლების რეჟიმზე 14 სკოლა და 35 ცალკეული კლასი იმყოფება. Გასული დღეღამის განმავლობაში აჭარაში დარეგისტრირდა 121 ახალი შემთხვევა. Რაც შეეხება დადებითობის მაჩვენებელს, უკვე ბოლო ერთი კვირა ნარჩუნდება 3-ს ზემოთ, 3-დან 4-ის ფარგლებში. Თუ შევხედავთ შემთხვევების დინამიკას, თუ კი შევადარებთ საშუალოდ მიმართვიანობის დღეების მიხედვით, შემთხვევები არის 100 და 100-ზე მეტი. Როგორც წინა პერიოდებში ვამბობდით, არის შემთხვევების მატება, მაგრამ ეს მატება არ გახლავთ, ესე რომ ვთქვათ, ნახტომისებური, ანუ მდორედ მიდის მატება.